გიორგი, ოქროს ყიდვას ვფიქრობ, მინდა რომ შევინახო, რასაც ვაკვირდები, სულ იზრდება მაგის ფასი და შენ რას მირჩევ? ხო, ბოლო წლებში გაიზარდა მართალია ოქროს ფასი, მაგრამ არის პერიოდი, როდესაც იკლებს კიდეც. ის დამოკიდებულია გარკვეულ პოლიტიკურ პროცესებზე მსოფლიოში, აი მაგალითად არის უკრაინაში, როდესაც დესტაბილიზაცია მოხდა მსოფლიო წესრიგის, ოქროს ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა, თუმცა ეს ოქროს იყიდი და მომავალში უფრო ძვირად გაყიდი, ამის გარანტია არ არსებობს. კარგი და რაში მირჩევ ფულის დაგროვებას? ჩვენი დანაზოგი ჯობია რომ იყოს დივერსიფიცირებული. გქონდეს ოქროც, რომელიც იქნება ჩვენი პორტფელის, ასე ვთქვათ, 15-20%. ასევე მოკლევადიანი მიზნებისთვის ჯობია რომ გქონდეს ანაბარი ეროვნულ ვალუტაში და შეიძლება უცხოურ ვალუტაშიც. რაც შეეხება გრძელვადიან პერიოდს, ყველაზე მომგებიანი არის ჩემი აზრით საინვესტიციო პორტფელი რო გქონდეს. რაღაც ამერიკულ აქციებში ჩავდოთ ფული, გარკვეული პორტფელი გავაკეთოთ ჩვენი, რომელიც გრძელვადაში უფრო დიდ მოგებას მოგვიტანს, ვიდრე ანაბარი ან ოქროში შენახვა, მაგრამ ოქრო კარგია, ესე ვთქვათ, აი შავი დღისთვის რო გაქვს გადადებული ერთი შენი დანაზოგის 15-20% რო არის. ოქროში ეს შეიძლება გამოგადგეს, რადგან როცა იქნება კრიზისი და ეს კრიზისი შენ შეგეხება, ასწორედ ამ დროს შეიძლება გამოგადგეს. მაგაზე არ მიფიქრია ხო იცი?